ეს ვიდეო შეეხება სითხის დონის სენსორს, რომელიც შეიძლება იყოს ნებისმიერი ზომის, ფორმის, ან კიდევ სხვადასხვა მატერიალისგან დამზადებული, ასევე სხვადასხვა მონაცემების. აი ერთ-ერთი სენსორი მაგალითად 220 ვოლტი მუდმივ დენზე მუშაობს, 1 ამპერის გატარება შეუძლია და ასე შემდეგ. ჩემ შემთხვევაში მე მაქვს სენსორი, რომელიც 250 ვოლტამდე გატარება შეუძლია, 250 ვოლტის ვოლტზე შეიძლება იმუშაოს მუდმივ დენზე, 0,5 ამპერის გატარება შეუძლია, მაქსიმალური დატვირთვა შეიძლება იყოს 1 ამპერი, ეს რა თქმა უნდა უკიდურეს შემთხვევაში. მუშაობის პრინციპი არის შემდეგი: მას აქვს ორი განმავალი ხაზი, რომელთაგან ერთ-ერთი უერთდება დადებით კვების წყაროს, ჩემ შემთხვევაში იქნება 5 ვოლტი, და მეორე მხარე კი შეუერთდება დამიწებას. აქ რა თქმა უნდა არ დაგავიწყდათ რეზისტორის ჩამატება, გააჩნია თუ რამდენი მილიამპერის მიღება გსურთ. ახლა კი ვნახოთ თუ რეალობაში როგორ ფუნქციონირებს ეს სენსორი. სენსორი რეაგირებს სითხის დონის აწევის ან დაწევის შემთხვევაში და ის გამოიყურება როგორც ტივტივა, უფრო სწორად ის არის ტივტივა. და ახლა კი გაჩვენებთ თუ როგორ ფუნქციონირებს. ანუ წრედი არის შემდეგნაირი: აქ შეერთებული არის 5 ვოლტი, შემდეგ 460 ომიანი რეზისტორი და შემდეგ მაქვს შეერთებული აი ეს სენსორის ერთი ხაზი გამომავალი, მეორე კი შეერთებული არის დამიწებასთან და დავაკვირდეთ მულტიმეტრს, თუ რა რეაგირებას აკეთებს მულტიმეტრი. ანუ ამ შემთხვევაში სენსორი აწვდის 5 ვოლტს წყლის დაწევის შემთხვევაში, ეს იქნება 0 ვოლტი. ახლა კი ოსილოსკოპზე ნახოთ თუ როგორ იცვლება სიგნალი. მაგალითად როგორც ხედავთ 0 ვოლტი, 5 ვოლტი, 0, 5. გადასვლას დააკვირდით, ეს არის ანალოგი, ეს არ არის ანალოგი სიგნალი, ეს არის ან 0 ან 5 ციფრული სიგნალი. შემდეგნაირად იცვლება. და აქ კიდევ არის დამატებითი მონაცემები მოცემული, თუ რამდენი ვოლტი იყო მაქსიმუმი, მინიმუმი, მაგრამ ამ შემთხვევაში სენსორთან დაკავშირებით მას არ აქვს მნიშვნელობა, ეს უბრალოდ უფრო დაზუსტებით ინფორმაციაა, ვიდრე ვოლტმეტრი მოგაწვდით. თუ მოგეწონათ ვიდეო, გთხოვთ შეაფასოთ, ასევე გააკეთოთ subscribe, რაც შეეხება შიგნით თუ როგორ ფუნქციონირებს ეს სენსორი, არ გამიხსნია, არ ვიცი, თუ ვინმე იცით რაიმე დაწვრილებით ინფორმაცია, გთხოვთ დაწეროთ კომენტარებში თუ როგორ ფუნქციონირებს, შიგნით რა მექანიზმია. სიმართლე გითხრათ, არ დამინტერესებული ვარ თორე ამასაც გავარკვევდი. ვისაც სურვილი გაქვთ, გთხოვთ გაარკვიოთ და დაწეროთ.